ხარისხიანი განათლება, თავისუფლება, დაცულობა ესი მიზეზთა არასრული ჩამონათვალი არის, რის გამოც გურჯანში გამოკითხული ახალგაზრდების უმრავლესობა სურს, რომ საქართველო ევროკავშირის წევრი გახდეს. ზოგიერთს კი ურჩევნია, რომ საქართველო დამოუკიდებელი იყოს და შეძლოს როგორც ევროპასთან, ისე რუსეთთან თანაბრად კარგი ურთიერთობების დამყარება. Არც ერთი იმწონს და არც მეორე სიმართლე რო გითხრათ, იმიტომ რომ ორივე საქართველოს თავის დადებითი და უარყოფითი მხარეები. დადებითი ალბათ რუსეთის შემთხვევაში იქნებოდა, რომ მაინც უფრო მეზობელი ქვეყანაა და უფრო დაგვეხმარებოდა საკვების მხრივ. და ევროპასთან კიდე, ანუ არ გვაძლევს რაღაცას როგორც რუსეთი მაგალითად, რომ აი კანონებს რო გვიზღუდავს და ასე შემდეგ. და ორივე რაღაც უფრო კარგია, მაგრამ რაღაც უფრო ცუდი. დამოუკიდებლობი თუ იქნებით, ეგ ყველაზე მშრობია და ზოგადად თუ პრობლემა არც ერთ ქვეყანასაც მოქნება, ეგ საერთოდ კარგი არის და მით მათ შორის რუსეთთანაც და ჩემი აზრით ეს უფრო ეს არის ყველაზე სწორი დამოკიდებულება, რომ ყველასთან ქონდეს კარგი ურთიერთობა და ეს რაღაც ტერი კი არის რა თქმა უნდა და ბევრი დაგუშავა, მაგრამ თქვა ესეც არ უნდა გამომიჯდოთ ასე რომ თქვა. საქართველოში ყველა იძახის, რომ ან იქით ან რუსეთი უნდა თან ევროპა და ჩემი აზრით ჯობია, რომ საქართველო თავისთვის იყოს და ერთ ცუდი ერთსაც აქვს მეორესაც და ისევ ჯობია რომ ჩვენთვის იყოს. ჩემი აზრით რუსეთს რა თქმა უნდა ჯობია ევროკავშირი, იმიტომ რომ პირველ რიგში საქართველოს 20% დაკავებული აქვს რუსეთს, ოკუპირებული აქვს. ასევე რამდენიმე ხნის განმავლობაში რუსეთი ცდილობდა ჩვენი ენის წართმევას, რა თქმა უნდა არ გამოვიდა. და ევროკავშირი ამას რა ვიცი არ ცდილობდა და მგონია რომ არ შეეცდება. ევროკავშირში არის ბევრი კარგი რამ, მაგალითად თავდაცვა, ფინანსების მხრივ უფრო უკეთესი მდგომარეობა. რუსეთი არის ოკუპანტი, ჩვენი ქვეყნის 20% აქვს ოკუპირებული. ასევე აფინანსებს აქ სხვადასხვა ორგანიზაციებს, რომ იყოს არეულობა და ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენი ქვეყნის მტერს გვიჩენია ჩვენი ქვეყნის მეგობრები, რა თქმა უნდა. განათლება უკეთესი გვექნება, სამუშაოებიც უკეთესი გვექნება, ხელფასები და ყველაფერი უკეთესი გვექნება, რა თქმა უნდა. პირველ რიგში განათლების მხრივ, ну ჩვენთვის უფრო პრიორიტეტული განათლება არის და ზოგადად, ანუ ახალგაზრდებისთვის ძირითადად უფრო ხარისხიანი განათლება მნიშვნელოვანი არის და ევროკავშირი სწორედ ამისი გარანტია. ჩვენთვის პირადად პრიორიტეტული მაგიტომ არის ევროკავშირი. ევროკავშირი მირჩევია, რადგანაც ამ გზით ჩვენ გვექნება ევროპასთან უფრო კარგი კავშირი, განათლებაც უფრო მაღალ ხარისხში. ასევე ჩემი მომავალი წარმომიდგენია ევროპის რომელიმე ქვეყანაში უფრო მეტად განვითარებულა და მეტი შემოსავლით, რადგანაც საქართველოში ამის პირობები ამჟამად არ არის. შესაბამისად რუსეთში დაბრუნება ამაში დიდად შემიშლის ხელს. ევროკავშირში შესვლა ჩვენთვის იქნება ძალიან სარგებლიანი. პირველ რიგში უკეთესი განათლებისთვის, ჯანდაცვისთვის, უკეთესი მომავლისთვის ზოგადად. უყურებთ ახლა ევროკავშირში შესული ქვეყნები როგორი განვითარებულიც არის და ვფიქრობ რომ ჩვენთვისაც იმავენაირად კარგი